აი ახლა რო ვფიქრობ რას ვგრძნობ, ყველაზე მეტად ალბათ ვგრძნობ რაღაცა პასუხისმგებლობის მაკვარს. ნუ რა თქმა უნდა არის მღელვარება, არის სიხარული, მაგრამ ნუ ყველაზე მეტად ეს არის, იმიტომ რომ აი რაღაცა სხვა ვარიანტი არ გვაქვს. აი უნდა იყოს ძალიან მაგარი. ერთია რომ გამიხარდა, მეორეა რომ ცოტა ვაიმე რა იქნება. გველოდება სრულიად საქართველო, იმიტომ რომ დღემდე ქუჩაში ყველა მეძახის ქეთევანს. ვინ ნერვიულია? პირადად მე ნერვიულობ დღემდე და იმიტომ რომ საკმაოდ საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ ისე კარგად დამთავრდა სერიალი, რომ იმაზე უფრო კარგად უნდა დაიწყოს. სიმართლე გითხრათ, თუ ქეთევანობა კიდე მომიწევდა, ვერ წარმომედგინა, იმიტომ რომ რაღაცა სხვა ადამიანი გახდის დარბის და ყვირის და დაჭიმული და რაღაცა ნერვოზული ქალია. როგორი იქნება, შევეცდები იყოს საინტერესო. იმ მოლოდინს რაც იყო ხალხის მხრიდან და ფაქტიურად ხალხი შეკვეთა, ხო, ყველა მოთხოვნა იყო, რომ რან დიდი იმედი მაქვს, რომ გამოვა მაღალი ხარისხის გემოვნებიანი ძალიან მაგარი სერიალი. ესეთი გუნდი ვართ, რომ ეთყობა კარგად გამოგვდის მუშაობა და ნუ რატომაც არა, კიდევ ერთხელ სად და რაც გამოვა, ნახოთ, მე ჯერ კარგი იქნება.